Russi mesazghvreebis mier konfliktis zonaši egrets tsadebuli sazghvis tvitnebrad gadmoțiis faktsi shefasebebi ekspertebma da politikoseba gaaketes eksperti Kavkasis sakitxebshi mamugareshi dzi ambobs rom sazghvrebi ara rukis arame strategiulat mogebiani simrtsis dakavebis printsipit idgva rats usasrulo protsesia misi adrit sakitxes gardaçra mkhold maghal doneze molaparakebebis gzita shesadzlebeli sakrebulos tsevri natsionalur mudraobidan fikrobs rom protsesis shecherebis ertaderti gamosavali dasavletan mcidro urtiertoba vinaidan ruseti sakartvelos megobari arasodes qopila da arts momaolshi ikneba მოგხდარზე კომენტარი საქართველოს პრეზიდენტმაც გააკეთა სხვა თემის შესახებ პაცეს მომდევნო გამოშვებაში ნახავთ. რუსის ამ ქვეყანაზე გაჩენიდან არც ერთ ეტაპზე განსაკუთრებით საქართველოსთვის რუს კარგი საქმე ჩვენთვის არ გაუკეთებია. იმიტომ რომ რუსეთის პოლიტიკა მაშინდელი წარსულში და დღესაც არის იმპერიალისტური და მათი ერთადერთი ოცნება, სურვილი და მიზანი არის მას საქართველოს ყავდეს ყმად და არა მეგობრად. ერთადერთი გამოსავალი და დაცვა ჩვენი ქვეყნის საზღვრების არის დასავლეთთან მჭიდრო ურთიერთობა. მაშინ როცა ჩვენ ვაკრიტიკებთ დასავლეთს სამწუხარო ძალიან მასშტაბურად უკვე და რაღაცა რუსეთში ვცდილობთ რომ ღვინის შეტანით დავალაგოთ ყველაფერი და მხოლოდ ეს არის თურმე ჩვენი ინტერესი. ამიტომ იქნება ყოველთვის საზღვარი მცოცავი სამწუხაროდ ჩვენი მიმართულებით. მაქვს ესეთი საფუძვლიანი ეჭვი რომ აქ ხდება არა რუკით გადაწყვეტა სიტუაციის მოგვარება, არამედ სტრატეგიულად მომგებიანი სიმცის დაგავება. სტრატეგიულად მომგებიანი სიმცის გულისხმობს ისეთ ადგილს, რომელიც ესე ვთქვათ ექსტრემალურ სიტუაციაში უფრო მოსახერხებელ მდგომარეობას მისცემს, მიანიჭებს იქ განლაგებულ საოკუპაციო ჯარს. ვიდრე არ მოხდება მაღალ დონეზე მოლაპარაკება, მანამდე იწყება ეს პროცესი, ასეთი აბუჭა დაგდება იქაური მოსახლეობის, გაგრძელდება.